ბევრი სხვადასხვა ტიპის ბაზარს ვაკვირდებოდით და მოდი ახლა ვნახოთ როგორი ბაზარია, ან რას წარმოადგენს სრულყოფილი კონკურენცია. ანუ ბაზარი, რომელშიც არის სრულყოფილი კონკურენცია. შეიძლება ეს ტერმინი სხვანაირად შეგხვდეთ, იმიტომ რომ ინგლისურად არის perfect competition, რაც შეიძლება იდეალურ კონკურენციად იყოს ნათარგმნი, ზოგჯერ თავისუფალ კონკურენციასაც ამბობენ, მაგრამ ყველაზე სტანდარტულად გვაქვს სრულყოფილი კონკურენცია. ახლა მოდი ვნახოთ რა არის, ან როგორი თვისებები აქვს სრულყოფილ კონკურენციას, ან ისეთ გარემოს, სადაც არის სრულყოფილი კონკურენცია, და ამისთვის ჩამოვწეროთ გარკვეული პუნქტები, რაც მას ახასიათებს. ოღონდ თან არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის მოდელი. ანუ რეალურ ცხოვრებაში რანაირი ტიპის ბაზარით შეგხვდება, იდეალურად არ დაემთხვევა სრულყოფილი კონკურენციის მოდელს, მაგრამ საკმარისად ახლოს იქნება იმისთვის, რომ ღირდეს ამის შესწავლა. მთელი იდეაც ეგ არის მოდელის, ხო? ოდნავ ამარტივებს რაღაცას, მაგრამ რეალურად გეხმარება იმაში, რომ შეისწავლო ეს რეალისტური და უფრო კომპლექსური შემთხვევა, რაც ცხოვრებაში გვხვდება. ესე იგი, პირველი, რაც შეგვიძლია დავწეროთ, არის მრავალი, მყიდველი და გამყიდველი. Ну, логикурия, ხო, ეს ანუ კონკურენტუნ არიან გარემოში, უფრო მეტი, თქვათ, ფირმა ან წარმოებელი ან პირიქით მყიდველი კომპანია ასე შემდეგ შეიძლება მონაწილეობდეს, ხო, და მაგითო იყოს კონკურენტუნ არიანი გარემო. შემდეგ მეორე პუნქტი არის იდენტური პროდუქტები და სერვისები. პროდუქტები ან სერვისები. ახლა ცოტა შეიძლება უცნაურად ჟღერდეს იდენტური რანაირად უნდა იყოს პროდუქტი ან სერვისი, მაგალითად თქვა ტანსაცმელს თუ აიღებან რაღაც მობილურს ან ასე შემდეგ, საერთოდ არაა, ხო, იდენტური, პირიქით განსხვავება არის, რის გამოც ფასობს. მაგრამ გარკვეულ პროდუქტებზე შეგვიძლია თქვათ, რომ ძალიან ახლოს არიან იდენტურობასთან. მაგალითად, ანუ წყალი ხომ იყიდება, ანუ სხვადასხვა ბრენდი არის, თქვათ სნო, ბაკურიანი ასე შემდეგ, მეტნაკლებად იდენტური არის ახლა, ანუ კი წყალს ყიდი, მაგრამ ვერ დაიკვეხნი იმით, რომ ძალიან განსხვავდება ერთმეორესგან. ასევე თქვათ, ენერგიის მომწოდებელი კომპანია შეიძლება სხვადასხვა იყოს ქვეყანაში, სხვადასხვა რეგიონში, ან უბრალოდ ერთ რეგიონზე ქონდეთ კონკურენცია, იმიტომ რომ სხვადასხვა რეგიონში კონკურენტუნ არიანები ნაკლებად იქნებიან, ან ერთმანეთთან არ ექნებათ კონკურენცია. და ენერგიაც რაღაც აზრით იდენტური პროდუქტი არის, ხო? და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა მაგალითი შეიძლება გქონდეს ამაზე. შემდეგ მესამე არის სრულყოფილი ინფორმაცია. რას ნიშნავს ახლა ეს? Ну, სრულყოფილ კონკურენციაში ვართ. სრულყოფილი ინფორმაცია ნიშნავს, რომ ყველა აქტორი, ვინც ჩართული არის ბაზარზე, უნდა ფლობდეს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ ვინ ყიდის რას, ვინ ვისგან ყიდულობს რას და რა ფასად. ანუ, რა თქმა უნდა, ძალიან წვრილი მომ დეტალებში არ იგულისხმება ეს, მაგრამ ზოგადი ტრენდები და ზოგადი ინფორმაცია ყველასთვის უნდა იყოს ცნობილი, იმიტომ რომ ვართ სრულყოფილ კონკურენციაში და შესაბამისად სრულყოფილი ინფორმაცია აქვს ყველას. და ბოლო, შეიძლება ნაკლებად ინტუიტიური ამ დანარჩენზე. პრინციპში ესეც არა ძალიან ინტუიტიური, იმიტომ რომ, ნუ, კი ფიქრობ, რომ მსგავსი პროდუქტები უნდა ქონდეს, მაგრამ თალად იდენტურზე არ წახვიდოდი. ბოლო პუნქტი, რაც უნდა დავწეროთ აქ, არის ბაზარზე შესვლის და ბაზრიდან გამოსვლის საშუალება. და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ, ხო, მეორენაირად ინგლისურად შეიძლება ამაზე თქვან, no barriers to entry or exit. No barriers, ანუ ბარიერები არ არის იმასთან დაკავშირებით, ბაზარზე რომ შეხვიდე ან ბაზრიდან რომ გამოხვიდე. და ასევე სრულყოფილი ინფორმაცია ინგლისურად perfect information არის, ეგეც თქვათ. ეხლა ეგ რას ნიშნავს? ეგ ნიშნავს იმას, რომ მარტივად, ნუ, რას ნიშნავს გასაგებია პრინციპში, მარტივად უნდა შეგეძლოს, რომ შეხვიდე ამ ბაზარზე და ასევე მარტივად უნდა შეგეძლოს დატოვო ეს ბაზარი. რაც, ანუ, ხშირად არ შეესაბამება რეალობას, ხო? მაგალითად, აგრობიზნეს თუ შევხედავთ, არ არის მარტივი, რომ ადგედა ბაზარზე შეხვიდე, იმიტომ რომ თუ აქამდე არ გქონია შეხება, მაშინ დაგჭირდება მიწა, თუ არ გაქვს მიწის შესყიდვა, მუშების დაქირავება, ტექნიკის შესყიდვა, ნუ, იმ მცენარეების თესლის შესყიდვა, რაც გინდა რომ დათესო, ასე შემდეგ. შესაბამისად, გააჩნია რა ბაზარს უყურებ, ანუ ეს მოდელი ან მოერგება ან არა მოხერხებულად. ახლა ამ ყველაფრის გათვალისწინებით, მოდი მოთხოვნომიწოდების მრუდს შევხედოთ და შემდეგ გადავიდეთ, ესე იგი, ჯერ მოდი მოთხოვნომიწოდების მრუდს დავხაზავ და შემდეგ ზღრული შემოსავალის და ზღრული ხარჯის მრუდებს შევხედავ. ესე იგი, კარგი, პირდაპირ გავატარებ, ეს არის მიწოდების მრუდი დაახლოებით, ხო, supply, ვიცით როგორც გამოიყურება და ასე გამოიყურება, ცოტა უკეთესად ვიზამ, ეს არის demand.
და გვახსოვს ალბათ თუ დიდი პაუზა არ გქონია ამ ვიდეოების ნახვისგან, რომ წონას წორული რაოდენობა, ანუ აქეთ ხომ რაოდენობა გვაქვს გადაზომილი, ანუ quantity და აქეთ passing ანუ price, ეს არის წონას წორული რაოდენობა და ეს არის აქ არის წონას წორული passing. ეს მრუდები გავიხსენეთ და ახლა მოდი შევხედოთ როგორ გამოიყურება და ისე მოდი ესე გავაკეთებ, რომ ცოტა დავამთხვიო ჰორიზონტალური ხაზი ამას. შევხედოთ ახლა ვთქვათ კონკრეტულ ფირმას, ანუ ეს არის ბაზარი, ესე იგი ასე გამოიყურება ბაზარი. და ახლა შევხედოთ კონკრეტულ ფირმას ამ სიტუაციის მიხედვით რა აწყობს და როგორ მოიქცევა. ისე აქეთ გვაქვს რაოდენობა და აქეთ შეგვიძლია ვთქვათ რომ გვაქვს ფასიც და ნუ ბევრ რაღაც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ ასევე გავავლებთ ზღრული შემოსავლის მრუც marginal revenue და ასევე marginal cost, ანუ ზღრული ხარჯი, ხო? ახლა ზღრული ხარჯი დაახლოებით როგორც გამოიყურება შეიძლება გვახსოვს, ხო, რაღაცა ესეთი ტიპი არის. გარკვეულ მომენტამდე მოსახერხებელი არის, ანუ ესე MC. რაღაცნაირად მოსახერხებელი არის, ანუ ხარჯები არც ისე დიდად იზრდება, ანუ გარკვეულ მომენტამდე და რაღაც ნაბიჯის შემდეგ უკვე რაც უფრო მეტი გინდა რომ აწარმო, მით უფრო დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხო? ეს არის marginal cost, ანუ ზღრული ხარჯი. ეს უკვე გავარჩიეთ და ამიტომ აღარ შევდივარ ახლა დეტალებში აქ, სხვა ვიდეოებში შეგიძლიათ იხილოთ ეგ. და მეორე მრუდი არის საშუალო სრული ხარჯის მრუდი და რაღაცა ესეთი ტიპი შეიძლება იყოს მაგალითად. რაღაცა ესეთი. ესე იგი ეს არის average total cost. და ნუ პრინციპში უფრო ხშირად საშუალო მთლიანი დანახარჯი შეგხვდებათ, საშუალო სრულ ხარჯს ვამბობ ხოლმე რატომღაც. და ამაზეც ახლა დიდად არ შევალ დეტალებში, ანუ ეს ისე წინა ვიდეოებში გარჩეულია. მაგრამ ახლა თუ დაუკვირდებით ამ ვითარების მიხედვით, ამ კონკურენციის მიხედვით და აქ გვაქვს წონასწორული ფასი, როგორ უნდა იქცეოდეს, ანუ აი რა ფასს უნდა აწესებდეს და რა რაოდენობას უნდა აწარმოებდეს ფირმა, აღმოვაჩენთ, რომ ამ ფირმას пассивური როლი ერგება ფასის მიმღების. ანუ არ აწყობს, რომ ადგეს და თქვა უფრო ძვირად დააფასოს რაღაც, იმიტომ რომ სრულყოფილ კონკურენციაში, ანუ ამ პირობებში, იდენტურ პროდუქტს, სადაც ყიდის ან სერვისს, სადაც თავაზობს, თუ უფრო ძვირად დააფასა, ვიდრე დანარჩენი ფირმები აფასებენ. მაშინ ყველა სრული ინფორმაცია აქვს, მყიდველსაც სრული ინფორმაცია აქვს და ეცოდინება რომ ეს ფირმა რაღაც უფრო ძვირად აფასებს და იდენტური პროდუქტია მეტნაკლებად და ამიტომ სხვა ფირმისგან შევიძენ. შესაბამისად ინიციატივა იმის არ არის რომ ფასები აწიო და ნუ სრული არც გაგიჩნდება რომ დაწიო დიდად. თუმცა ანუ ამ შემთხვევაში გავარჩევთ შემდეგ. ამიტომ пассивური ფასის მიმღების როლი გაქვს და ეს ძალიანაც რომ არ ვიწვალო ხოლმე წვეტილი ხაზის გამოტარებაზე მოდი აი ესე გავაკეთებ პირდაპირ, ასე წამოვიღებ. ანუ აი ეს წონასწორული ფასი პრაქტიკულად წარმოადგენს ამ ფირმისთვის, მოდი აქეთ ცოტა წავშლი რაღაცები დავწერო. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ეს შეესაბამება ზღრული შემოსავლის ხაზსაც, შეესაბამება მოთხოვნის მრუცსაც ამ ფირმისთვის, მოდი დავწერ მაინც ფირმა. და ასევე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის საშუალო შემოსავალი, ესე იგი average revenue. და ასევე ბევრი რაღაცა ერთდროულად, ხო? და ასევე წარმოადგენს ფასს, რომელიც, ანუ შეესაბამება ფასს, რომელიც ამ ფირმას აწყობს, რომ თავის პროდუქტებს მიანიჭოს. ანუ მის ზღრულ დანახარჯებთან, სადაც გადაიკვეთება, აი აქ იკვეთება, სადაც გადაიკვეთება ეს ფასი, პასიურად რა ფასსაც მიიღებს ეს ფირმა, ზუსტად მანდ იოპერირებს, იმიტომ რომ, ნუ ამას თუ გადააჭარბა, უკვე ზედმეტი დანახარჯი გამოსდის. და ნუ არც ნაკლები რატო უნდა, ხო? ანუ მაქსიმალური უნდა რომ მიიღოს და შესაბამისად აი ამ წერტილას მოხდება გადაკვეთა ამ ფირმისთვის ფასისა და ნუ ზღრული დანახარჯის ამ შემთხვევაში და შესაბამისი რაოდენობაც გვექნება აი აქ. ანუ ძირითადი დასკვნა რაც შეგვიძლია გამოვიტანოთ აქედან არის ის, რომ შეიძლება კონკურენციაზე და თავისუფალ კონკურენციაზე როცა ვფიქრობთ, ესე ინტუიტიურად გვეგონოს რომ პირიქით რაც უფრო მეტად კონკურენტუნარიანი ოღონდ ისეთი გაგებით, აი რომ ცდილობ რომ მაგალითად შენ თვითონ დაადგინო რაღაცის ფასები, რაღაცები შეცვალო, ასე შემდეგ, ეგ მთლად მოსახერხებელი ყოველთვის არ არის, იმიტომ რომ როგორც თქვით, თუ შენ ამას იზამ, თუ შენ მაგალითად შენი პროდუქტის ფასს შეცვლი, მაშინ უბრალოდ სრულყოფილი ინფორმაცია აქვს ყველას
იდენტურ პროდუქტს ან სერვისს აწვდი და არაცხობთ რომ ადგენ და უფრო ძვირად იყიდონ, ამიტომ სხვა ფირმისგან მიიღებენ, ხო? შესაბამისად ოპერირებ ასე. თუმცა ასეთი შემთხვევებიც არსებობს, როცა შეიძლება რომ გადაუხვიო ამ ტაქტიკას და ამას გავარჩიოთ სხვა ვიდეოებში. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ პასიურობა კონკურენტუნარიან გარემოში ცოტა არაინტუიტიურად ჟღერს, აღმოჩნდება, რომ ასეთ მოდელში პირიქით სწორედ ეგა რაც მუშაობს. თუმცა ხო, როგორც თქვით, განსხვავებულ შემთხვევებს გავარჩევთ და ასევე მნიშვნელოვანი არის იმის გააზრებაც, რომ სრულყოფილი კონკურენცია ყოველთვის არ გაწყობს, ყოველთვის არ არის კარგი რაღაც. მაგალითად, ანუ აი ბაზარზე შესვლის სიმარტივის გამო შეგვიძლია განვიხილოთ, თუ თქვათ საუბარია ექიმზე, მაგალითად, გინდა რომ რაღაც ბარიერები იყოს ექიმის ბაზარზე შესვლის, ანუ ექიმი ხომ თავის მომსახურებას გთავაზობს სერვისს და გირჩევნია რომ იყოს რაღაც ბარიერები, ხო, გარკვეული პერიოდი გაატაროს სწავლაში, ასე შემდეგ მოიპოვოს იმის უფლება რომ გახდეს ექიმი. ყველა თუ შეიძლება რომ იყოს ექიმი, მე მგონი არავის თუ არ იქნება კარგი.